მოგესალმებით, ჩვენ ვართ ჯგუფი LIFEBELL-ი. 4 წელია რაც ვარსებობთ. ისე როგორც ბევრი სხვა ჯგუფი, ჩვენი ჯგუფის შექმნის ისტორიაც სტანდარტულად დაიწყო. შევიკრიბეთ მეგობრები და გადავწყვეტ ეს შეგვექნა რაიმე ახალი და საინტერესო რაც მისაღები იქნება დღევანდელი საზოგადოებისთვის. გვაქვს რამოდენიმე სიმღერის სტუდიური ჩანაწერი, მუშაობთ ალბომზე და სულ რამოდენიმე ხანში ალბათ ალბომსაც გამოვუშვებთ. თუ რა თქმა უნდა გვექნება ხარდაჭერა. პირველი სურვილი რაც შეიძლება ჩვენ ჯგუფს გააჩნდეს არის პროდიუსერი, რომელიც გვაკლია ნამდვილად, ასევე დაფინანსება და ამ ყველაფრის შემდეგ თუ რა თქმა უნდა ეს პრობლემები ალბათ ოდესმე მოგვიგვარდება, გეგმავთ კონცერტებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში და ქალაქებში. ხშირად თქონი ესეთი მომენტები ჯგუფს, რომ გვიფიქრა, რომ შოუ ბიზნესი საერთოდ არ არსებობდა საქართველოში. დიდი ეს გვაძლევს შანსს, რომ გამოვიყენოთ ეს შანსი და მართლაც რაღაცას მივაღწიოთ ჩვენმა ჯგუფმა. გაგვიმესჯეთ ჯგუფ LIFEBELL-ს.